წავიდეთ PUBG-ს. არ დაგაგრძეთ არხის გამოწერა, დალაიქება ვიდეოს. ასევე ჩვენს არხზე მოიხოდებ ასევე მერე ვლოგებიც, ასევე გათამაშებებიც. რა ვიცი, ბევრი სიახლეები გვაქვს. ოღონდ რა რატომ მიდიხარ დარჩი აქ. დავთიშოთ ხო ამას. ეგენი ხო სულ. ასევე კომენტარებში დაწერეთ რისი ვიდეო გინდათ რომ შემდეგში გადავიღო. კორონა არ გვჭირს. დაცულები ვართ მაგის. აბა. გადავხდი. სქულში ჩავხტები. მეგობრებო, არ გადახვიოთ ვიდეო ბოლომდე უყურეთ, რადგან შეიძლება ისეთი რაიმე ინფორმაცია ვთქვათ ჩვენ არხთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება გამოტოვოთ და ვეღარ გაიგოთ. ასევე კომენტარებში გვიწერეთ რა თამაში გინდათ რომ გადავიღოთ. და რაც ჩვენ შეგვეძლება, რაც ჩვენ ფარგლებში რაც შეიძლება გადავიღოთ. შენი ქართულის მასწავლებელი. არა, მართლა. რა თამაშიც გინდა, რა თამაშიც გსურთ რომ გადავიღებთ იმას. ხო რატო პინგავს რა უნდა შეხედე რა შეიძლება. მე ეს გვაწუხებს. ეგ წვიმს ჭამს, აი ძალიან რა. მე სად ჩახდი? სქულში ჩავხდი. მაგრა ჩახდი შენ სქულში. ჩავხდი, მივალ მალე. ცოტა გვიან გავშალებ, არა? კი არა, ადრე. მივიდე. დავიშვი. ვაი, მე ახ შეიძლება ხალხი იყოს როზოქში. როზოქით ხო გადიხარ? კი, როზოქს გავუარე უკვე. წადი პირდაპირ სქულში, მაგრამ სქულში კომანდა არ აქვს, სქულის ბაითებში გადადი, ჩემი. მე გავლუთა რაც ერთი იარაღი იქ მაინც რო. აუ რა. ქართველი გაგიჩნდა მესამე ნომერია. არა რა ქართველი? აგე? საქართველოს დროშას შენ ცნობ? აი ეს დებილო მესამე ნომერი. აა მესამე მე მეორე გავიგე. არა მე მალე მესამე ვთქვი. ხო, შეიძლება ის არ მესამე ვთქვი. აუ რა არის რა ლუთი საერთოდ არ იჩითება. მანდ რა ლუთი გაიჩიტება ძმობას გავიცებ. რა ვიცი ადრე აა უზი ვიღე რა. თუ არ იჩითება. უზი მივასება. აკაი მაშოვია და მიდი არ არა. გამძლო. უზი I like. აუ ეს იარაღი იმენა ატანა არა მაქვს ამ იარაღს M16 აუთხის. კასი გადაცვალე და უფრო ბევრ ტყვიას აიღე ნახე. ვერ გადაცვალე. მიყავს ამ შენ. Do it. აუ აკაემი როგორ მინდა. ასევე დღეს მინდა რომ ავიდეთ 20 გამომწერზე. სულ სამი გამომწერი ნაკლია. აუ ასე უცებ ბიჭო. თქვენი აქტიურობა ჩვენ მოგვწონს. დამწყები იუთუბერები ვართ ახლა ჩვენ. სამი წლის წინ დავიწყე და უკვე 17 გამომწერზე ვარ. ძალიან ცოტა არ არის. და ამით თქვენ მოტივაციას გვაძლევთ და უფრო ბევრ და ბევრ ვიდეოებს გადავიღებთ ჩვენ და შემოგთავაზებთ, რადგან თქვენთვის საინტერესო და რავი რა, ყველაფერი კარგი იყოს.. UMP თუ 6 და M6 და 4. UMP რავი, მე UMP-ს ავიღებდი. ზოგს ემულატორებზე ვინებიც არის იმას ისევ ასევად. არა, ან არა, მაგრამ M16 A4. ემულატორზე რატო იცი, იქ მარტივად ხო მაშინ ვეწკავი მაუსზე და სწრაფად იცვლიან და მე იმენა ვერ ვიცვლი. აა. ანუ რამდენჯერმე მიწევს დაჭერა რომ ვისროლო. ხო. ასევე როგორც გითხარ, შემოგთავაზებთ Brawl Stars ვიდეოებს. ანუ შეიძლება დღეს გადავიღო. მე და ნოდიკო ვითამაშებთ. ხო. დღეს გადავიღებთ და დავდებთ ამასაც. მაგრამ ნოდიკოს ის Supercell ID, Supercell ID არ აქვს გაკეთებული რა, რაღაცა პრობლემა აქვს, ვერ ვაკეთებთ ხო და ანუ დამწყები აქაუნთით არა ნოდიკო და მაგიტო თორე წინა აქაუნთი მოხდილი ქონდა. აბა ხო, კაი მისწვდები გავაჩიტენ 30-იანი მეყოფ. წინა აქაუნთი მოხდილი ქონდა და ახლა ეს ცოტა არა, ამასაც მოვხოდავთ. ახლა ხო იცი ახალი ბრაულერი გამოვიდა, ლოუ ძალიან ძირს კი ბრაულერი თუ რაღაც ეგეთი. იმენა შენ რო დაგიგდო ჯერ პრემი და მე ტარა მყავდა ეგრევე. ხო. მე ბედი არა მაქვს თამაში. ვაი ვაფშე არა მაქვს. 15,000 თასზე ვარ და მგონი მყავს 27 ბრაულერი. და იმენა პროსტო ერთი ლეჯენდარი ყავს და მეტი არაფერი. ძალიან ძირს კი ლეჯენდარი ყავს სპაიკი დამაქსული. ესენი გადააყარე ყველაფერი. რაც არ გჭირდება დააყარე. ო მას რა ნას რატო აყრინე რომ ვერ მეშლება. მაგრამ რანაირად უნდა გადავყავ. აა ასე პირდაპირ ინვენტორი. აუ რა ვიცი მე დრო ფასს. ისიც გადმოვიდი არ კაი ნაიღე. აუ წითელი ზოლა ნერვებს მიშლის ბრატ. აუ ერთხელ ისე მეტი წითელი ზოლა. აუ კაცი. ოი ხალხია. ხალხი არ გადახვიდე, არ გადახვიდე, არ გადახვიდე ეგრევე. აგერა. გამოვყავი თავი. გვერდზეც არიან. ადი, გვერდზე გავუხრიათ. ვიცი მესამე სართულზე ვარ. აუ არა, აქ ამას სახურავი. დაილოდი რა, აქ დაილოდი სახლთან თუ ამოვლიან. აი მე ეს გადმომიწერე ახლა ეს Brawl Stars-ი და რავი დღეს დაიდება კი, გადავიღებ. დავდებთ ვიდეოს ალბათ. ვნახოთ რა. ო ტომსონი. საუბრობთ დავდებთ. ასევე შეიძლება ვითამაშოთ ჩვენი მეგობართან ერთად, ამიკოსთან, რომელმაც ჩვენ გაგვაპიარა უდიდესი მადლობა ასეთი სიკეთისთვის ამიკოს. და რავი. მადლობა რა. ასევე გადადით მის არხზე. და ახლა ვისაც არ გაქვთ გამოწერილი ლენოდბოთს არხი, გამოიწერეთ რა, აუ იმას დაგილინკავთ. დავტოვებთ აღწერაში. მოდი. გადმორაშე თუ რაშე. აუ კაი რა, Supercell ID-ს შემიჩნია მიზარება, აი ძალიან. მიცა რაშავს. მოდი ჩემო. ამ სახლშია. ნუ ძალიან იმაზე გადაცდი რა. ოფენზე. აუ მე მეგობრებო. ტელეფონი გამიფრთო დროებით, ახლა გავაკეთებ ალბათ სავარაუდოდ თუ გაკეთდა. გავაკეთებ და მერე წავა PUBG-ს ყომარი. მე და ნოდიკო გავალთ დუოებზე, ასევე ნოდიკოს უნდა ავაკაჩუო ახლა დუო FPP მერე შემდეგ სეზონში კონკი უნდა დავდოთ. წინა სეზონში ის ხო დადები. მე კი. ახლა რა რა ვიცი. და რავი, ბევრი სიახლეები გვაქვს. უბრალოდ თქვენი აქტიურობა გვჭირდება რა. რომ მოტივაცია გვქონდეს და უფრო და უფრო მეტი ვიდეო გადავიღოთ. აი მე Supercell ID-ზე რომელი იმით ვარ? ხო, მესიჯების ხო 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 ვიტანჯი. აი მეც მინდა ის რაღაც რაღაცა Supercell ID აქვს რაც იქ. ო ნაქილოვები. კაცი. ა სად არის? ეს სახელი ყოფილა, ხო არ გადავაქვს. ნუ ეგ სუპერ სლაიდი მეგონა თუ წერი. მე აბა სუპერ სლაიდი. დამეკე. უ რა უქენ. დაიქილე, დაიქილე, დაიქილე. არა. რა ვინ ხარ? აუ რა. Help! ორი ნომერი. ნით აქ დიდი ხარ მან სავარაუდოდ. გამიიღო სკარი. შენთან არის ორი ნომერი იქ. აგერ რა, ამ სახლში. არა, არა. ეს სადა არ გვქონს. აუ. რო დაგაფინიშა. გავარსე. გადმოწერა? ნუ იმას ხო სუპერ სლაიდი ჩემ აკაუნტში. არ იქნება მე კვლავ აქ. ბიჭო შენთან რო ვერ გევიგ რატომ უნდა გავაკეთო? ვერ გავიგე შენ როგორ უნდა გავაკეთო. ხო არ კარგი იქნება. კარგით, მაშინ დავამთავრებ და შემოგიერთებით Brawl Stars-ის ვიდეოთი..